რას ნიშნავს პოლიტიკური და კულტურული ჰომოფობია? ვართ თუ არა რეალურად ჰომოფობები, თუ ეს მდგომარეობა მხოლოდ ჩვენი სოციუმისა და უმრავლესობის მოსაზრებების გაუაზრებელი გამოძახილია? ამ კითხვის შესახებ ფილოსოფოსი გიორგი მაისურაძე სკაიპის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამომშვიდობის და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მოგესალმებით. უნდა დავიწყოთ ალბათ დღევანდელი სიტუაციის და რეალობის მოკლე მიმოხილვით. რა ვითარება გვაქვს დღეს ქვეყანაში, მაშინ როდესაც ხედავთ ფაშიზმის მომძლავრებას, სამოქალაქო აქტივიზმის მხრივად შეინიშნება გარკვეული უთანხმოება და ესე შემდეგ. რას თან გვაქვს დღეს საქმე? შეგვიძლია დავიწყოთ 11-12 მაისის ღამით, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებულმა спецоперациям фактобриват, რომელიც абсолютно гауазребели იყო, მგონია მე და ეს შეიძლება გამართლებაც იყოს ამ ოპერაციის гауазреблат დაემართათ ესეთი რამ. ფაქტობრივად საზოგადოება საშინად დაძაბა და ლამის საზოგადოებრივი სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიიყვანა. და ეს ხელოვნურად შექმნილი სიტუაცია იყო, ანუ რისთვის, რა მიზნებისთვის, რატომ დაუშვეს თუ შეცდომა არის ასეთი შეცდომა, ან თუ არ არის შეცდომა და გამიზნული იქმედება იყო, ამას ალბათ კიდევ უკეთესად მომავალი დაგვანახებს, მაგრამ ფაქტია, რომ მიწნარებული მდგომარეობიდან, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებოდით ბოლო თვეების განმავლობაში, უცებ ისევ გაჩნდა დაპირისპირება და დაპირისპირება არა უკვე თქვათ სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის, არამედ შიდა სამოქალაქო დაპირისპირების სიმპტომები გაჩნდა, რაც ჩვენ დავინახეთ იგივე 13 მაისს და მისი გაგრძელება არის გარკვეულწილად დღევანდელი დღეც. დიახ, ბატონო გიორგი, საინტერესოა, რატომ ან როგორ ახერხებენ ნაციონალისტური მოძრაობები მათი პოლიტიკის აქტიურ გამოხატვას? აი ამ შემთხვევაში, თქვათ, სახელმწიფო არის ერთ-ერთი აქტორი, რომელიც ხელს უწყობს, თუ იყენებს უბრალოდ ისე, როგორც კონკრეტულ ძალას? იცით რა, იმ საღამოს, როდესაც ფაშისტური ჯგუფები გამოჩნდნენ და მე მინდა ვთქვა, რომ მარტო ისინი არ ყოფილან, იცით, ეს ბევრად უფრო სამწუხარო ფაქტთან გვაქვს საქმე. ფაქტობრივად დილიდან მოყოლებული მედია აშუქებდა იმას, რომ ქართულ ფაშისტთა რაზმი დაიძრა და მათი ყოველი ნაბიჯი გადაიცემოდა პირდაპირ რეტრანსლაციით. ამან კიდევ უფრო მეტად გააღვივა აგრესია საზოგადოებაში და ძალიან ბევრი ისეთი ადამიანიც მივიდა, რომელიც შეიძლება არ მიეკუთვნება ფაშისტურ ჯგუფებს და მივიდა ამ კონტრაქციაზე. ეს იყო გარკვეული ტიპის პროპაგანდის, მე თვალსვადევნებდი პირდაპირ ტრანსლაციებს, კომენტარები, რომელიც მეორდებოდა და აშკარა იყო, რომ ერთი და იგივე ხალხი სხვადასხვა გამოგონილი სახელების ქვეშ ავრცელებდნენ გარკვეულ აგრესიულ კომენტარებს, საკმაოდ შეურაცხყოფელ პირდაპირ მოწოდებებს ანგარიშსწორებისაკენ, ფიზიკური განადგურებისაკენ ამ ადამიანების, რომლებიც იყვნენ პარლამენტის წინ შეკრებილნი და ამ პოლიციურ ძალადობას აპროტესტებდნენ და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მობილიზაცია მოხდა იმ ძალების, ამ პროფაშისტური ძალების და რომელსაც კიდევ ვიმეორებ, შეუერთდნენ ადამიანები, არაპოლიტიკური ადამიანები, რამდენადაც გამოწვევა იყო უკვე და მიმართვები იყო, ეს პროპაგანდისტული ფონი იყო, რომ იქ სიწმინდეებს შეურაცხყოფენ, ეს არის გარყვნილი, გადაგვარებული ხალხი და უნდა განიდევნონ და განიცმინდონ აქედან და ასე შემდეგ. ანუ ამას წინ უძღოდა ასევე თვითონ ამ ფაშისტური ჯგუფების და მათი მედია საშუალებების პროპაგანდა. მთელი რიგი ინტერნეტ სააგენტოები. ხო, ძალიან ბევრ დროს უთმობდნენ, მართალია. ბატონო გიორგი, 17 მაისი არის ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, რომელიც აღინიშნება მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში და 2011 წლიდან საქართველოში ცდილობენ აღნიშნონ ეს თარიღი, თუმცა ესე ვთქვათ, გლობალურ თარიღს დაუპირისპირდა, შეიძლება ითქვას, საპატრიარქოს მხრიდან დაწესებული ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე. არის თუ არა ეს გარკვეული ტიპის გათვლა, რომელიც მიზნად ისახავს, თქვათ, იმ თარიღის გადაფარვას, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით არის მიღებული და გავრცელებული? რა თქმა უნდა, ეს შეგნებულად გააკეთა საპატრიარქომ, მას დაარქვა ამ დღეს ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე და თითქოს ის იყოს რაღაცა მართლა ძველთა ძველი პირველ ქრისტიანული ტრადიცია და ასე შემდეგ. და სინამდვილეში დამოუკიდებლად ამ დღის საერთაშორისო მნიშვნელობისგან, ეს დღე 17 მაისი არის საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო თარიღი.
ეს არის ყველაზე მძიმე შავი ლაქა, რომელსაც საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია ვერასდროს ვერ ჩამოირიცხებს. ის შევა ამ ჭუჭყიანი სამარცხვინო ლაქით ისტორიაში, როგორც ფაშიზმის გამგვივებელი, როგორც სიძულვილის ფადაგებელი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ბარბაროსული სამოქალაქო დაპირისპირების მაპროვოცირებელი და უშუალო ორგანიზატორი და რა ვიცი, ანუ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ იმ დღეს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ საკუთარი ხელი დაგმო ქრისტე. ჩვენ ქრისტეს მოძღვრებიდან და სახარებიდან შევხედავთ, ეს იყო რა ვიცი, ანტიქრისტიანული აქცია თავიდან ბოლომდე და მას მიუძღოდნენ სინოდის წევრები. ეპისკოპოსები მიუძღოდნენ და სასულიერო პირები. ეს ისეთი ლაქაა, რომელიც იმსახურებს სოფლიო ეკლესიების ისტორიაში შესვლას, როგორც ინკვიზიცია, როგორც რა ვიცი, მთელი კუდიანების დევნები, წვალებლების კოცონზე დაწვევები და ასე შემდეგ. ამ რანგის გამოვლინება და ამდენად მისალოცი აქვს საპატრიარქოს, იმდენად რამდენადაც რაღაც საერთაშორისო მნიშვნელობის მოვლენის ავტორი იყო და ასე შევა ეს ისტორია. დიახ, რა შეიცვალა წლების განმავლობაში? უკვე რამდენიმე წელია ვადენობთ თვალს ამ თარიღს და ბრძოლას, ასე რომ ვთქვათ, ამ თარიღისთვის. შეიცვალა თუ არა რაიმე? გააქტიურდა თუ არა თქვათ ის თემები და ის პრობლემები, რომლებიც ლგბტ თემის წარმომადგენლებს აწუხებთ და რომლის გასაჟღერებლადაც თქვათ 17 მაისი არის მნიშვნელოვანი თარიღი. მიუხედავთ იმისა, რომ თქვათ ეს პრობლემები მათ აწუხებთ ყოველდღურად და არ მხოლოდ ერთ კონკრეტულ დღეს. აი, ვინმე დაწინაურდა, ვინმე პოზიციები დათმო, რა სიტუაცია რეალურად დღეს? იცით რა, ეს მე უბრალოდ შემიძლია ვთქვა ჩემი დაკვირვებით და როგორც ამ ქვეყანაში მცხოვრები, ან როგორც მაშინ შორიდან დამკვირვებელი, შეიცვალა და ეს აღმოჩნდა ძალიან კონტრაპროდუქტიული თვითონ საპატრიარქოსთვის და ეკლესიაში ჩაბუდებული იმ ობსკურანტი შავრაზმული ძალებისთვის, იმიტომ რომ რეალურად მათ უკუ ეფექტი მიიღეს. ის ხალხი, რომელიც ნეიტრალური იყო, ან თუნდაც იძახდა, რომ ესე არ რა ვიცი, უარყოფითად იყო თუნდაც აი LGBT თემატიკის მიმართ განწყობილი, ან თავადაც გარკვეული აგრესია ჰქონდა და ან უბრალოდ აყოლილი იყო, როგორც უმეტეს შემთხვევაში იყო აყოლილი იყო უმრავლესობის ფეხის ბაკონს, აი იმ ადამიანებში გაჩნდა ეჭვი, ძალიან დიდი ეჭვი. ის რომ საპატრიარქოს და ეკლესიის რეიტინგი დღითიდღე ვარდება და ამას ვერ შეაჩერებენ ვერაფრით და ძალიან ლოგიკური არის, იმიტომ რომ საპატრიარქოს მთელი თავისი ასეთი აგრესიული წამქეზებლური აქტივობები ჭირდება საკუთარი ბიზნეს საქმიანობების, საკუთარი დაუშრეტელი გამდიდრებისაკენ ტოლვის გადასაფარად. დიახ, ბატონო გიორგი, ბოლო კითხვასაც დაგიშვათ, საინტერესოა ჰომოფობია, ტრანსფობია და ასე შემდეგ. ზოგადად არის პრობლემა ის, რომ ჩვენ თავად ამ ტერმინთან შინაარსობრივი გაგება არ ვიცით და შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთგვარი სიძულვილის და აგრესიის მეტაფორადაც იქცა. ამ შემთხვევაში რაშია პრობლემა? ეს არის რეალურად თუ ჩვენ ვერ ხვდებით, არ გვესმის თითოეული ამ სიტყვის მნიშვნელობა და ღირებულება, რაც მათ უკან დგას? იცით რა, ეგ რა თქმა უნდა არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ იგივე სამოქალაქო აქტივიზმი ისეთ ენაზე მეტყოლებს, რომელიც საზოგადოების დიდი ნაწილისთვის უბრალოდ გაუგებარია და უნდა მიხვდეს, რომ გაადამიანურდეს საზოგადოებრივი აქტივიზმი, უფრო ახლოს მივიდეს ხალხთან და მართლა დაინტერესდეს მათი პრობლემებით. სხვანაირად არ გამოვა, იმიტომ რომ მას უხდება, თუნდაც იმის გამო, რომ მას უხდება ძალიან არათანაბარ სიტუაციაში საქმიანობა. იმიტომ რომ მეორე მხარეს არის ეკლესია თავისი გიგანტური ფინანსებით, გიგანტური პოლიტიკური გავლენით, გიგანტური რესურსებით და ასე შემდეგ. ან კიდევ იგივე ეს რეაქციონერი, აი მართლა რაღაცა ობსკურანტი ნეოფაშისტური ძალები და არც ისე მცირე რიცხოვანი არის. ეს ხდება იმ ფონზე, იმ ძიმე სოციალურ ფონზე, ძიმე გაჭირვების ფონზე, რომელიც დღეს საქართველოშია და რომლის მართვა პოლიტიკური ნება არ გააჩნია დღევანდელ ხელისუფლებას, რომ რაღაცა ნაბიჯები გადადგას სწორედ აი ამ სოციალური ძიმე სოციალური ვითარების შესაძლებლად. დიახ, რა შეიძლება იყოს ბატონო გიორგი ეს ნაბიჯები? ადვილი არის, ძალიან ადვილი არის ადამიანების გადაწყობა, რომელსაც უკმაყოფილების იმპულსი ამოძრავებს მათთვის მიცემა კონკრეტული მიმართულების. და ეს იყო 17 მაისი. 17 მაისს გამოსული 20000 ადამიანიდან აბსურდი იქნება ვთქვათ, რომ 20000 ჰომოფობი იყო. ჰომოფობია არსებობს ძირითად შემთხვევაში, ეს არის პოლიტიკურად манипуლირებული იდეოლოგიური ფენომენი. და არა ის, რომ ვიღაცას აქვს გაცნობიერებული ფსიქოლოგიური თუ რაღაცა სხეულებრივი ზიზღი ჰომოსექსუალური ურთიერთობის მიმართ. არა, ჰომოფობიის შინაარსი სხვა არის. ჰომოფობია ეს არის პირველ რიგში პოლიტიკური
ფენომენი, რომელიც უკანაც პოლიტიკური ძალებით განიცდის.